მე ვარ გივი გინტური, თამაზ გინტურის ძმა, რომელიც გორის რაიონის სოფელ კირბალში ეკლესიაში მომიკლე ძმა. ვაშლი ჩამოვიტანეთ გორიდან, მინდა მეგობრებს, ახალგაზრდებს, აქციაზე მდგომ ხალხს დავაგემოვნებინოთ გორიდან ჩამოტანილი ვაშლი. ხალხი იბრძვის გამარჯვებისთვის, ბოლოს გამარჯვება იქნება, ხალხი გაიმარჯვებს. უდგევარ ყოველთვის მხარში ამ ხალხს და ბრძოლა ბოლომდე როცა იქნება, გამარჯვებული იქნება ჩვენი ხალხისა. მთავრობას მინდა ვთხოვო, გამოუშვას, ჯერ სად არის მთავრობა და არალეგიტიმურ მთავრობას ვთხოვო, გამოუშვას ყველა პატიმარი, დასახიჩრებული პატიმრები რო ყავს, რო სცემენ და სიცხეს რო აღროინებენ ქუჩაში, გამოუშვან და ჩავატაროთ ახალი არჩევნები.